ხელოვანი ილია ჭკადუა, პოეტი, ფოტოგრაფი. ფოტო გამოფენისთვის ემზადება. თუ რა მოხდა ამჯერად ობიექტივში და რა საკითხებზე გაკეთდება აქცენტი აღნიშნულ გამოფენაზე, ამაზე უფრო ვრცლად ჩვენი სტუმრები გვესაუბრება. მე გეტყვით, რომ გამოფენის სახელწოდება იქნება დასაბრუნებელი ტერიტორიები და ამ ალბათ უკვე ხვდებით რა თემებსაც შეეხო ხელოვანი. მოგესალმები ილია, პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრა მობრძანებისათვის და ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენისთვის ემზადები. ისეთი კადრები მოხვდა ფოტო ობიექტივში, რომლის გადაღებას დღეს ჩვენთვის არის შეუძლებელი, შეიძლება ითქვას, ეგრეთ წოდებული საზღვრების ხომ საინტერესოა, უშუალოდ გადაღებები სადმე მდინარეობდა, რა მასალები მოხდა ამ შემთხვევაში და ზოგადად ექსპოზიციის შესახებ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება თვითონ გადასაღებ დროის ინტერვალს, ეს იყო დაახლოებით 7-8 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა ეს გადაღებები. ძალიან დიდი სურვილი მქონდა და მიზანი, ასე ვთქვათ, რომ აფხაზეთი გადამეღო, ფაქტიურად მომცა ძალა იმ მიზანმა ზოგადად, რატომაც მუშაობდა, რატომაც ვიღებ ამ ტერიტორიებს. ეს არის აფხაზეთი, ეს არის სამაჩაბლო, ტაო-კლარჯეთი, ტრაპიზონი, ლორე და ჰერეთი. კი, ანუ ეს არის ის ტერიტორიები, რომელიც უნდა მოთავსდეს წიგში. საკმაოდ ვერ ვიტყვი, რომ მარტივი და ადვილი იყო ამ თემებზე მუშაობა, იმიტომ რომ იქ იყო გარკვეული რისკის ფაქტორები მუშაობის პროცესში, განსაკუთრებით რთული. აი, კადრებს ხედავთ ილია და იქნებ რამდენიმე სიტყვით თან კომენტარების დავუწყოთ. ბედიის ტაძარი, ბედია, მიტოვებული ეკლესია, ეს არის ათონი, რომელიც ივერიული ქალაქიდან მოქვს გადაღებული, ეს არის ბიჭვინთის საკათედრო ტაძარი, რომელიც სამწუხაროდ საკონცერტო დარბაზად არის ქცეული, ეს არის გაგრა, ეს არის განთიადის კანიონი. და აი ეს ამაზე ადგილები და ძალიან რა. მაგრამ როგორ მოახერხე ილია იქნებ გითხრა, თქვათ, იმ ყველაფრის გადაღება, რაც უკვე მაისახება გამოფენაზე და ისაც არის მნიშვნელოვანი, რომ ამდენი წლის განმავლობაში ვინც ვერ ჩადის და ვერ ნახულობს თავის კუთხეს, უკვე გამოფენაზე შეუძლია რომ კადრების სახით ნახოს. თუნდაც ის კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც უკვე სახეცვლილია, მაგრამ ჩვენ ვერ ვადევნოთ ამ ყველაფერს თვალყურს, ხომ? ანუ ესე იგი, გამოჩნდნენ ჩემს გვერდზე ისეთი ადამიანები, ზოგადად ალბათ იცით, როცა ადამიანს გული თუნდა რაღაც და სიყვარულით მიუდგება საქმეს, გამორიცხულია, რაც არ უნდა რთული იყოს, მაინც გამოდის ეს საქმე და გაკეთებადია, ასე ვთქვათ. და გამოჩნდნენ ჩემს ცხოვრებაშიც ადამიანები, რომლებმაც შეძლეს ეს პასუხისგებლობა აიღოთ თავიანთ თავზე, რომ მე გადავსულიყავი აფხაზეთში. რამდენ ხანს იყავი? აფხაზეთში ვიყავი 5 დღე, 4 დღის განმავლობაში მე ინტენსიურად მოგზაურობდი აფხაზეთში და მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ ყველა ადგილი ამეთვისებინა, მაგრამ ზოგადად 5 დღე არ არის საკმარისი ამისათვის. კონკრეტულად რაც გადაიღე, რა ადგილებშიც იყავი და რაც გადაიღე. ვიტყვი, ანუ პირველს დავასახელებ რიწის ტბას, რომელიც შემოდგომის პერიოდში ვიყავი და ну შემოდგომით კიდე ალბათ რაღაც განსაკუთრებული ფერები ეხატებოდა და ეს რაღაც საოცრება სილამაზე იყო. ვიყავი ბიჭვინთის საკათედრო ტაძარში, გაგრა ფსოუში ვიყავი ჩასული, სოხუმში ერთი ხამე გავატარე. მინდა სხვათა შორის თქვენი ეთერით ვისარგებლო და მივესალმო იქ ოჯახებს, ძალიან მაგარ ადამიანებს, შარიების ოჯახს მინდა მივესალმო. კეთილი, მეც მივესალმები, რა თქმა უნდა. ჩვენ დაფარო ხელდება ბუნებრივი ოკუპირებულ ტერიტორიებზე და შეგვიძლია მივესალმო. ვიყავი კიდე განთიადი, განთიადის კანიონი, ვიყავი ბედიის ტაძარი, ლიხნის ღვთისმშობლის ტაძარში ვიყავი, გალში, ну რა თქმა უნდა. და 4 დღის განმავლობაში საკმაოდ დაძლეული მოგზაური. 4 დღის განმავლობაში ფაქტიურად დილიდან საღამომდე მე არ ქონდა გაჩერება. სულ მოძრაობაში ვიყავი. რამდენი ფოტო გადავიღე დაახლოებით? დაახლოებით გადავიღე, ცოტა რთული იყო, კომფორტულად გადამეღო ეს ფოტოები და რაღაცა გამემართა ფოტო აპარატი. ხო, ეს მინდოდა მეკითხან. თვითონ მე არალეგალურად ვიყავი, გადასული, გადაპარული ვიყავი და მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ ხთვალში საცემი არ ყოფილიყო ეს ჩემი გადაღებების პროცესი. და ყველგან ისე მოახერხე, რომ მაგას. ყველგან მოახერხე, ზოგს დაუშვათ მანქანის მოძრაობისას ვიღებდი, ზოგს გადმოდიოდი და რაღაცა ეს დაფარულად ვიღებდი. თუ ძალიან რაღაცა მნიშვნელოვანი კადრი იყო, ვრისკავდი, ასე ვთქვათ, და ვიღებდი წრაფად. ონდ გახედვით ობიექტივში, რა თქმა უნდა, და
ასეთ ნაირად მოახერხე დაახლოებით, მე მგონი 1000 ფოტო გადავიღე რა. 1000 ფოტო გადავიღე დაახლოებით. გამოფენაზე იქნება გამოფენილი 12 ფოტო, რომელიც ავარჩი ძალიან გაჭირდა ამ 12 ფოტოს არჩევა, იმიტომ რომ არჩევანის საშუალება საკმაოდ და რატომ გადაწყვიტე რომ აი აფხაზეთის თემაზე ამბობ ხო 12 ფოტოს? აი უშუალოდ 12 რატომ შეარჩიე და თქვა რატომ უფრო მეტი არა იდეა და საინტერესოა გარდა ამ 12 ფოტოსი ეს ფოტოები რომლებიც გადაიღე, ნუ ნაწილი მაინც თუ მოხდება ისე რომ გამოქვეყნდეს ან ნუ გასაგებია წიგნში შეიძლება უფრო მეტს, მაგრამ მომავალში რომ უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს რა მდგომარეობა დღეს თუნდაც აფხაზეთში. აფხაზეთში ვერ ვიტყვირო, სახარბიელო მდგომარეობა არის, რაღაცა ის გარინდული არის ხალხი, რაღაცა ას თავის სტიქიაში ასე ვთქვათ, არ არის სარდუხ ცხოვრება არ არის, მოძრაობა არ არის, არის ეს სამწუხაროდ ეს მდგომარეობა და რაღაც ხალხი არის თავის როგორ ვთქვა, აი თავის სამყაროში, თავის ეიფორიაში არის ასე ვთქვათ, თავისი წყნარად და ну, рад შეეხება 12, იმიტომ ავარჩიეთ, იმიტომ რომ галереяში თვითონ სივრცე რაც არის. იქნებ галерея გავაჟღერო, სადაც გამოიმართება. ეს არის Black and White галерея, გოგებაშვილის 46 ნომერში. 7 დეკემბერს გაიხნება ექსპოზიცია. 7 დეკემბერს იქნება საღამოს 7 საათზე და ეს ყველა კუთხეები რაც არის დანარჩენი კუთხეები, რომელიც არის მოცემული, უკვე სივრცე აღარ არის იმდენად საკმარისი, რომ ანუ უფრო ფართოთ და უფრო დიდი რაოდენობით წარმოვადგინოთ და წარმოვაჩინოთ ის ადგილები, რაც ჩვენ მოვიარეთ და შესაბამისად უკვე სხვა კუთხეებიც უნდა ჩაგვესვა იმ галерეაში და აი 60 ფოტო იყო უკვე ასე ვთქვათ საკმარისი რაოდენობა იმისათვის, რომ შეგვესო დარბაზი რა. რა შეიძლება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს გარედან გადაღების საშუალება რომ მოგეცა, ეს გასაგებია, მაგრამ აი თუ ქონდეს საშუალება რომ შესულიყავი ან თქვა ვინმე თუ გაგესაუბრა, საინტერესოა თუნდაც მოსახლეობასთან თუ ქონდა რა იმის ახის გასაუბრება იდეა. მოსახლეობასთან არ მქონდა სამწუხაროდ იმდენი გასაუბრება გარდა ტაოკლარჯეთის და სამოჩაბლოსი, იქ იყო პატარა ინფორმაცია იმედის მომცემი, რომელიც ადგილობრივებმა მომაწოდეს, თუმცა ნუ ცირე რაოდენობით, ძირითადად. დიახ, მოდით ის როგორ გავაკეთოთ, ჯერ აფხაზეთის თემაზე თქვა ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების და შემდეგ გადავიდეთ სამოჩაბლოს კუთხით და თითო-თითო კუთხე განვიხილოთ. კი ბატონო. ასა აფხაზეთში არ მქონია მაგის საშუალება, ვინაიდან არალეგალურად ვიყავი და ყველაფერს თითქმის მიხმარ ამ სიტყვას ქურდულად ვაკეთებდი. მაპატიეთ, ვიპარავდი ფაქტიურად ამ ფოტოებს და ამ ადგილებს და მე თვითონ ინტერნეტში არის საკმარისი მასალა და რესურსი იმის, რომ რეალურად ლეგალურად იყავი. და არაფერსაც არ იპარავდი, პირიქით ხდება ყველაფერი, მაგრამ ამ სამწუხაროდ ოფიციალურად სამწუხაროდ კი სწორედ აღნიშნეთ ეგ ნამდვილად. და ჩემით ვცდილობდი, რომ დავუშვათ იქ ინტერნეტი იქნება თუ რაიმე საშუალება გამეგო, ანუ ამის წარმოშობა და ყველაფერი, ვისი აგებულია, რომელ საუკუნეში არის აგებული, მაგალითად ივერიული ქალაქი ათონის მთაზე არის, ძალიან უდიდეს მაგარ ადგილას არის, საოცარი ხედები და პეიზაჟები იშლება იქიდან და აი ეს აი თვითონ რომ მიდიხარ იმ ადგილას, აი გრძნობ რაღაცა აი ძლიერი შინაგანი განცდა გეუფლება, რომ აქ ქართველები იყვნენ და აქ ძალიან ბევრი ისტორიული და დიდი ამბავი წხდებოდა ამ ადგილას. ტაძრები როგორ მდგომარეობაში, ანუ გარედან რაც ნახე, რასაც შეხედე, ერთი წეღან ხო თქვი? რაც თქვით პირველს საკონცერტო დარბაზი ახსენე ხო? კი, ბიჭვინთის საკათედრო ტაძარი, რომელიც კატასტროფა არის იმ კუთხით, რომ გარედან შეხედავ ტაძარს, დიდებული არის და რაღაცა გული სიამაყით გევსება, შედიხარ შიგნით და უკვე საკონცერტო დარბაზი იქ როიალი დგას, იქ სკამები არის, სადაც სცენაა გაკეთებული და ესეთი ბედიის ტაძარი, მაგალითად ფერწერები, ხატები მთლიანად ჩამოშლილი არის, ილორის სახე შეცვლილია საერთოდ. ილორის სახე შეცვლილი არის და აი საერთოდ არ არის კვალი. რუსული რესტავრაცია აქვს. ქართული ფრესკების. ვეზელონ მონასტერს ვიტყვით, ტრაპიზონში გადავინაცვლებ. იქ არის საბედნიეროდ გამოფენაზე იქნება 1-2 ფოტო, სადაც ქართული ხატები და ფერწერა არის, ჩანს, ან ჩამოფხეკილია, მაგრამ რაღაც დეტალები მაინც ჩანს და მე ვფიქრობ, რომ ეს საინტერესო იქნება. რა თქმა უნდა, ეს საინტერესო იქნება არამხოლოდ დამთვალიერებლებისთვის, მკვლევარებისთვისაც, ვინც ამ მიმართულებით მუშაობს და ამ ეს ფიქსაცია დღეისათვის იყო მათთვის ხელმოწმობელი. და ეს ვეზელონ მონასტერი, რომელიც ვახსენე, ქართველების მიერ არის აგებული. ერთადერთ საიტზე მივაგენი ინფორმაციას ამის შესახებ, თითქმის არსად არ შემხვედრია ქართულ სივრცეში არც ფოტო, მე მგონი
Polo, შეიძლება აწლეულებიც არავინ არ იყოს იქ ნამყოფი, ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება თვითონ ამ გამოკვლევა მონასტრის უფრო ძირფესვიანად, თორემ ძალიან დიდ საუკუნეებს ითვლის და ძალიან ბევრი არის კულტურული ციხეები, ეკლესიები, მონასტრები, რომელიც ქართული არის და ზუსტად ის მინდა ვთქვა ამ გამოფენით, რომ ეს ტერიტორიები, რაც გადაღებული არის, იქ არის საქართველო, იქ არის ქართული კულტურული ძეგლები. ეკლესიები, მონასტრები, ციხეები, რაც ყველაფერს იმას ამბობს, რომ აქ საქართველო იყო. და მე მგონი აუცილებელიც არის, რომ ეს კიდევ ერთხელ ვიფიქროთ ამაზე, ამ ჩვენს ტერიტორიებზე, ამ ჩვენს წარსულზე, ჩვენს ისტორიაზე, ჩვენს ტკივილზე. და მე მინდა, რომ ამ ინფორმაციით, რაც ასე ვთქვათ, მე ფოტომასალით მაქვს დაფიქსირებული, ერთ წიგნი გამოვცე საქართველოზე. საქართველო, რომელიც ამჟამად არის საზღვრებში, ის კუთხეები, იმერეთი, სვანეთი, გურია და ამის გარდა, რაც საზღვრის გარეთ არის, ეს კუთხეები მოვაქციო ერთ ციკში, რაც აი ახლა იქნება ექსპოზიციაზე გამოფენილი. კეთილი, გადავიდეთ სამაჩაბლოზე. კი ბატონო. აფხაზეთის შემდეგ იყავი სამაჩაბლოში. სამაჩაბლო უფრო გემრიელად, ასე ვთქვათ, როგორც აფხაზეთი მოვიარე, ისე ვერ მოვიარე, იმიტომ რომ უფრო რთული აღმოჩნდა. მაგრამ რამდენიმე ადგილას მოხდა გადაპარვა, ასე ვთქვათ, და გადაღება. ორკაპა ციხე გადავიღე, ქართული ციხე არის, გადავიღე სათვალთვალო კოშკი, ეს ახმაჯის ტერიტორიაში არის. თვითონ ეს ციხე სამწუხაროდ თვითონ ახლოს ფიზიკურად შეუძლებელი იყო მისვლა, რომ უფრო ახლოდან მენახა ეს ციხეები და მონასტრები. და ცხინვალი გადავიღე კიდე და რაღაც აი ესეთი ადგილები რა, ასე ვთქვათ. ცხინვალში იყავი ჩასული? თვითონ შუაგულ ცხინვალში არ ყოფილვარ ჩასული. შემოგარენი, ასე ვთქვა, ცხინვალიც აი შემოვლითი კუთხით მიახლოებით გადავიღე, ასე ვთქვა რა. როგორც თავიდან თქვი, საკმაოდ დიდი რისკის ფასად ეს ყველაფერი, იმიტომ რომ აქ საუბარი არის. მოვიყვან მაშინ, ახან თქვენ ახსენეთ აფხაზეთში ერთ პატარა სიტუაციას. თაგილონში, როდესაც ვიყავი, თაგილონში ახლოს არის რუსების პუნქტი არის მანდ. და სახში, რომელ ოჯახშიც ჩვენ ვიყავით, საბედნიეროდ დროზე შეგვატყობინეს, რომ რუსები მოდიანო, ჩვენ მომდევნო ბაღში გადავინაცვლეთ და იქიდან უყურებდით, როგორ შემოდიოდნენ თაგილონში ოჯახებში ეს რუსები და ამოწმებდნენ საბუთებს. და ნუ ერთი დღეღამე ფაქტიურად დაძაბული ესე ნერვიულობის ქვეშ მინდორში გავატარეთ, მაგრამ მე საბედნიეროდ ფაქტიურად არ ჩანდა გზა ამ ყველაფრის რისთვისაც ჩამოვედი, იმიტომ რომ დაგეგმილი როგორც იყო ეს ყველაფერი, ისე არ გამოვიდა. და სხვანაირად განვითარდა ამ ვიზიტს, იმიტომ რომ სხვანაირად განვითარდა მე მგონი ძალიან თავგადასავლები და საინტერესო ამბები იყო. კეთილი, წეღანაა, როდესაც კითხე მე მოსახლეობასთან გასაუბრებაზე, მახსენე სამაჩაბლოსთან დაკავშირებით და დაუბრუნდეთ, თუ შეიძლება მე წეღან გაგატყვეტინე და გკითხარი და მცალკე კუთხეებად ვისაუბროთ თქო და აი უშუალოდ მოსახლეობის ქონდა მოსახლეობასთან საუბარი მე დამაიმედებელი სიტყვები გავიგე იმ ადამიანს, ქვარი აღარ მახსოვს სამწუხარო, ძალიან მაგარი ადამიანი, მე იმედი მაქვს რომ გამოფენას მოახერხებს მოსვლას. Ну, ძირითადად ის მესაუბრებოდა რო არის სამაჩა ოსებზე, ზოგადად მესაუბრებოდა, იმაზე რომ ყველა ქართველმა არ უნდა დაივიწყოს ეს ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები, რომ უნდა ვიფიქროთ რა არის იმისათვის გასაკეთებელი, რა ნაბიჯებია გადასადგმელი, რომ ამ ოცნებას და ამ იმედს მიუახლოვდეთ მაინც. და არის ძალიან დიდი ტკივილი, რა თქმა უნდა, და თვითონ ოსების მხრიდან არის კარგი დამოკიდებულება, არის სურვილი, რომ ქართველები და ოსები ისევ ისე ერთად იყვნენ, ისევ ისე ერთად გაგზელდეს ცხოვრება, რადგან აფხაზეთსაც და სამაჩაბლოსაც, რაც ჩემი თვალით ნახე, ბევრად კი არანუ რა შედარება, არის კატასტროფული სიტუაცია და მდგომარეობა, ხალხი უკიდურესად გაჭირვებულია, არაფერი არ კეთდება საერთოდ, რაც იყო გაკეთებული, ისაც დაქცეულია და უფრო და უფრო წინა საუკუნეებში მიდის და ფაქტიურად საქართველოდან მოწყვეტის შედეგად ისინი უკვე აი თვითონვე მიხვდნენ რა, რომ ეს იყო ძალიან ძალიან დიდი ტრაგედია, რაც მოხდა რა.
მე მაინტერესებს ექსპოზიციის თვის, როდესაც გადაწყვიტე რომ შეგერჩია ფოტოები. წაღან ამბობდი რომ ძალიან რთული იყო, ამოგერჩია, მით უმეტეს ათასობით ფოტოა გადაღებული, ხო? საინტერესოა, აი მაინც რაზე გააკეთე აქცენტი, როგორც ხელოვანმა? Უფრო, თქვათ, COVID პრობლემებზე, უფრო ის პრობლემატიკა წარმოგეჩინა თუ, თქვათ, მხატვრული კუთხით მიუდექი? საკმაოდ დიდი ხანი. თუ ყველაფერი ერთად. გეტყვით, საკმაოდ დიდი ხანი მუშაობდი ამაზე, იმიტომ რომ არჩევანის საშუალება დიდი იყო და საერთოდ მე რომ მოგზაურობ მაქსიმალურად ვცდილობ რომ ყველაფერი გადავიღო მთა, ბუნება, მდინარე, ეკლესია, ციხე, ადამიანი, სოფელი, ყველაფერი გადავიღო და თემატურად გავანაწილე ეს გამოფენა ისე რომ დაუშვათ ყოფილიყო ეკლესია, ყოფილიყო სოფელი, ყოფილიყო პეიზაჟი, ყოფილიყო ქალაქის მზის ჩასვლაც, აი მაქსიმალურად ეს ტკივილი ყოფილიყო სახლის ფოტო იქნება ერთი რომელიც არის გადამწვარი იმიტომ რომ ამას ვერ ავწდებით მაინც რა რეალურად რა მდგომარეობა გარდა იმ სილამაზისა რაც გამოფენაზე იქნება გამოფენილი ჩვენ ესეც რო ვაჩვენოთ რომ რეალურად აი ეს ტკივილიც კიდე გავახსენოთ რომ მარტო აი რა ლამაზია და მარტო ის რა თქმა უნდა ულამაზესი არის მე ვფიქრობ რომ უახლოეს ხანში კიდე ვესტუმრები აფხაზეთს კიდე გამომდინარე და მე დავიხმარია ადამიანები, რამდენიმე ადამიანები და დაახლოებით 2-3 დღის განმავლობაში ვცდილობდით აგვირჩიე ფოტოები და არ ვიცი, მე მგონი საუკეთესო ვარიანტს მიუახლოვდით, თუმცა ბევრ ფოტოზე გული მწყდება კიდე რომ ვერ მოხდა ასე ვთქვათ გამოფენაზე. მე რამდენად იყავი? მე რამ, ნუ ტაუკლაჯეთში ერთხელ ვიყავი, ჰერეჩნი ყველგან ერთხელა ვარ ნამყოფი და აფხაზეთშიც ერთხელ ვარ ნამყოფი. ეხლა გამოჩნდა გზა, რომ ოფიციალურად უკვე შემიძლია რომ აფხაზეთში ჩავიდე და რაღაც გეგმები მაქვს, მინდა რომ აფხაზეთს გადავიღო პატარა ვიდეო კლიპი, ერთი 10 წუთიანი. აი ესე დრონი გეცოდინებაც საფრენია, პატარა თუ მომეცავ მის საშუალება, ისაც მაინც მიუხედავად იმისა, რომ ლეგალურად გადავალ, მაინც რისკის ქვეშ არის, რომ აი კიდევ ერთხელ ემიგრანტებს და ქართველებს რაცა ის აფხაზეთის სილამაზე ვაჩვენო და ის ტკივილთან ერთად ის სიხარულიც მივანიჭო. კეთილი ელია, მე შევეცადე რომ უფრო მეტი დრო დაგვეთმო აფხაზეთისთვის და სამაჩაბლოსთვის, სადაც არ მიგვიწვდება ხელი და ვერ ვახერხებ ჩვენ ამ ყველაფრის ნახვას. თქვი ლორეტაშერი ახსენე ხო? ახსენე ასე ტაუკლარჯეთი და ახსენეთ ჰერეთი. აქედანაც გადაღებული ფოტოები ბუნებრივია მოხდება რა თქმა უნდა ექსპოზიციაზე. მე მინდა მკითხო, ნუ ზოგადად ფოტოგრაფია, როგორც ამბობენ ხოლმე ფოტოგრაფები თავიდან ეს არის ჰობი, მე როგორ აზერჩი გადადის და შემდგომში უკვე პროფესიადაც კი იქცევა ხოლმე. თუმცა აი ამ ყველაფერს ახლავს რაღაც აი ამ გარდა იმისა რომ პროფესიონალიზმი კიდევ რაღაცა მუხტი, რომელიც აი თუნდაც გადაგადგმევინა ეს ნაბიჯი, ხო და წახვედი რისკის ფასად და ეს ყველაფერი ჩამოიტანე. აი რა შეგრძნებაა და როგორია ეს საქმიანობა რამდენიმე სიტყვით როგორ აკვიხსნი? ეს საქმიანობა არის რა აგრევს ძალას თუნდაც ფოტოგრაფს რომ წავიდეს ამ რისკზე? პირველ რიგში ვიტყვი ის, რომ მე მაძლევს ძალას ის, რომ ძალიან დიდი ინტერესი მქონდა ამ ტერიტორიების, ჩვენი ტერიტორიების ნახვის და ის ჩემი თვალით, ანუ მე რასაც ხედავ, მე როგორც აღვიქო, მაქსიმალურად მეცადა რომ ისე გადამეღო როგორც მე ხედავ. ანუ ეს ალბათ არის რაღაცა შინაგანი ლტოლვა ამ ტერიტორიების, ჩვენი ტერიტორიების შინაგანი ლტოლვა და ეს მძაფრი დამოკიდებულება, ასე ვთქვათ. და ეს არის, რა ვიცი, გარდა ამისა, რომ თვითონ ამ ტერიტორიების ნახვის შემდეგ არის დიდი სიამოვნება და მე შენი თვალით გადაღება, ეს კიდე დიდი სიამოვნება და პლუს ამას რომ მიზანია ერთიანებს ამ ყველაფერს რომ უნდა გამოიცეს წიგნი, სადაც ეს მთლიანად საქართველოს თავის დაკარგული და წართმეული ტერიტორიებით, ოკუპირებული ტერიტორიებით ერთიანად მოეცემა, ეს კიდე მეტ ძალას მაძლევს რომ აი ეს რაღაცა ეს წარმოვაჩინო მაქსიმალურად საუკეთესო თვალით და დავანახო ყველა ქართველს რომ ჩვენი ქვეყანა არის ძალიან დიდი, ძალიან დიდი ისტორიის მქონე და ძალიან ლამაზია და მოვლა უნდა და პატრონობა სჭირდება. მე მაქვს ერთი ლექსი დაწერილი. კი, ეს უნდა მეკითხა ზუსტად. მე წარგადგინე როგორც პოეტი, ფოტოგრაფი და ასევე ვეტყვი მაყურებელს რომ ილია არის საპატრიარქოს ჩოხოსანთა სადროშოს წევრიც. იქნებ ერთი ლექსი, რომელსაც შეარჩევ. იბოთ. ეს ლექსი დავწერე აფხაზეთში. ანუ უცბად რაც მოდიოდა ეს განცდები და ემოციები და წაგიკითხავთ. ცოტა დიდი კი არის, მაგრამ კეთილი, მოგისმენთ სიამოვნებით. ხედავ მიაპობს სოხუმის სიო. იდუმალ ფერთა უკვდავ პალიტრას.
გულმკერდზეც ვანან ზეცით რომ სდიონ მიწიდან მომწყდარ გრძნობის საფიცარს ჩვენგან დაკარგულ განცთა სიუხვეს ეხუტებოდნენ სულის ხავსები გულის უბიდან ამომხტარ კუთხეს ეწვეთებოდა სისხლის ტკაველი ბედიის ტაძრის გამხმარ ფესვებზე იმზირებოდა ქართულის სული გრძნობდის ხეულის გაძარცულ თრთოლოს კერძს ასკდებოდა ცრემლები გულის განთიადის ტყის ზღაპრებს მიუყვები კანიონები განცდებს აღვივებს რიწას აწყდება ცრემლთა ღილები უკვდავს სილაღეს ხიმს რომ აღვიზებს ათონის მთაზე ხედავს სახეებს აბჯრის ხმაური ზღვას როგორ სდება ივერიული ქალაქის ხავერც როგორ ერევა სევდის დალევა მთებთან შერწყმულა ზღვის ჰორიზონტი გაგრის სურნელი მელამუნება სევდით ირხევა კვლავ პალმის ტოტი ეს მიწაწყალი ღმერთმა ინება აქ ქართველების გულიმარხია ვინც რომ დატოვა მშობელი კერა კედლებს წარსულის კვალი ატყვია ჩასაფრებულა სადღაც ბრმატყვია ზეცისკენ მიქრის თეთრი თოლია გადაკარგული იმედი არ ჩანს შურსა და ღალატს გადახყოლია და ტკივილებსაც ბოლო არ ჩანს ძალიან დიდი მადლობა მე შევახსენებ პაყურებელს რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა პოეტი ფოტოგრაფი ილია ჭკადუა და ასევე შევახსენოთ როდის გაიხსნება გამოფენა 7 დეკემბერს 7 დეკემბერს იქნება გაიხსნება გამოფენა გოგებაშვილის 46 ნომერში სახელწოდება გალერის არის Black and White ექსპოზიციის სახელწოდება არის დასაბრუნებელი ტერიტორიები დიდი მადლობა ილია გემშთოები კეთილი სურვილებით